მიტოვებულ ხარხნის შენობაში ნგრევას ორი ადამიანი ემსხვერპლა ბოლო ინფორმაციით პირდაპირი ჩართვა ქუთაისიდან. ხიმილიანი საქართველო ამომრჩევლის მოსყიდვა თუ დაგეგმილი საპრეზიდენტო პროგრამა ჰოლივუდური ხიმილი ამჯერად გურულებისთვის. ჩვენი მთავარი პრიორიტეტია გარდა იმისა, რომ უმკურნალოდ რეგიონში არსებულ პირებს ამოვეგროთ ადგილობრივი კადრების ჩართვა მოხდეს ამ პროექტში, როგორც ექიმების, ასევე ექცნების, ასევე ადმინისტრაციის. GDS ეთერში გასასვლელად ემზადება როგორი იქნება ბერა ივანიშვილის ტელევიზია. ყველაფერი იქნება კარგად და ვიგდებით თავისუფლები, მხიარულები, ისეთები როგორც საჭიროა. ქუთაისში ეგრეწოდებული დსკას ქარხნის მიტოვებულ შენობაში სინკარის ჩამონგრევას ორი ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლად მიტოვებული შენობის ტერიტორიაზე ჯარც სამი მამაკაცი აგროვებდა. სინკარის ჩამოვარდნის შედეგად ორივე მათგანი ადგილზევე გარდაიცვალა, ხოლო მესამე უვნებლად გადარჩა. რა მოხდა მიტოვებულ ქარხანაში? დღეს შემთხვევის ადგილზე ჩემი კოლეგა თორნიკე ხურციძე მუშაობს და ბოლო ინფორმაციით ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. თორნიკე, გაირკვა თუ არა მომხდართან დაკავშირებით დამატებით დეტალები. დღეს ქუთაისში მომხდარი უბედური შემთხვევის შედეგად გაღებული იმედა გაბრიძის ცხედარი ქუთაისის პროზექტორიდან სახლში დაახლოებით სახლში რამდენიმე წუთის წინ გადაასვენეს. აქ შეკრებილი იყვნენ მისი ახლობლები და ოჯახის წევრები. როგორც ცნობილია, გაბრიჩიძე სოფელ გოდოგნიდან იყო, თერჯოლის რაიონის სოფელ გოდოგნიდან იყო, ის 35 წელი იყო და თავს სხვადასხვა სამშენებლო სამუშაოებზე მუშაობით იჩენდა. კონკრეტულად კი ამ სამუშაოზე დაახლოებით ერთი კვირის განმავლობაში იყო დასაქმებული. მოხდა უბედური შემთხვევა, აქ მუშაობდნენ, მიწას ხრიან, ჩარცეცებენ და ორი დაიღუპა, ორივე გარდაცვლილი. ასეთ შემთხვევები წინათაც იყო აღნიშნული აქ. შემოვიდა შეტყობინება ჩვენ სამსახურში, რომ მოხდა უბედური შემთხვევა სულხან საბას ქუჩაზე, ჯარცს აგროვებდა ორი მამაკაცი, რომლებსაც დაეცათ დასვენების დროს, აქ მომუშაობდნენ სინგარები, ბეტონის ფილა. მოვედით ჩვენ, ორივენი გარდაცვლილი დავხვდნენ. ახ ადგილობრივი მოსახლეობა იყო, ვერ ამოიცნეს, ორივე სახელდაგვარი უცნობია, სავარაუდოდ 40 წლამდე მამაკაცები იყვნენ და გამოყვანილი ყავდათ აქ და ჩვენს მოკიდეთ. მაგრამ უკვე აზრი აღარ ჰქონდა ჩვენს სამსახურის ჩარევას. ჩეხობა მეორე გარდაცვლის დავით ძნელაძეს ჯერჯერობით მის შესახებ არავითარი ინფორმაცია არ ვრცელდება. ქუთაისის პროზექტურაში არ გამოჩენილა ძნელაძის ახლობლები და ოჯახის წევრები. რა ჩეხობა კომპანიას, რომელიც ეს ტერიტორია ეკუთვნის, კომპანიის ნავთობპროდუქტის დირექტორი ედიშერ კაცაძე დათხვაზე იმყოფებოდა ის რამდენიმე ათის წინ გამოუშვეს დაკითხვიდან და როგორც კაცაძემ ჩვენთან სატელეფონო საუბარი აღწერა და მან სამუშაოების მიმდინარეობის შესახებ არაფერი იცოდა. ცნობილია, რომ იკითხება კიდევ მეორე პიროვნება, რომელიც შუალო კავშირში იყო მიმდინარე სამუშაოებზე, თუმცა ამ მეორე პიროვნების შესახებ გამოუშვეს თუ არა ის დაკითხვიდან და დააკავა თუ არა ჯერჯერობით არავითარი ინფორმაცია არ ვრცელდება. მადლობა თორნიკე ქუთაისიდან. თორნიკე ხურციძე საუბრობ და ახლა განაგზავნოთ გამოშვებას. გუშინ პარლამენტის შენობიდან მუშა გადმოვარდა, რომელიც მინების დაწებების სამუშაოებს ასრულებდა. მშენებარი პარლამენტის და საავადმყოფოს პრესსამსახურში შავგულიძეს გადმოვარდის ამბავს კატეგორიულად უარყოფდნენ. თუმცა ინფოცხრის გადამღებმა ჯგუფმა გიორგი შავგულიძესთან ინტერვიუს ჩაწერა მოახერხა. დაზარალებული ყვება, რომ მუშაობისას თოკის დამჭერი დასრიალდა და გადმოვარდნა სწორედ ამან გამოიწვია. როგორც გაირკვა 21 წლის გიორგი შავგულიძე კარგი სამუშაოებისთვის პრეზიდენტის მიერ ღირსების ორდენით არის დაჯილდოებული. კალმახელიძე საინფორმაციო სააგენტო. არ გატეხით, უბრალოდ იმწუმა გასრიალდა. აჰა, ანუ შემოდა თოკი თუ რა? ხო, სოველი იყო საპონსმაროს და ეს საპონმა გასრიალა ბაზარზე ჩამგედა. აჰა, გასადე. რამდენ ხშირად ხდება ეგეთი ფაქტები გენ? პირველი ფაქტი იყო ეს სამი თვის განმავლობაში. პასუხისმგებელი პირი მინდა, რომელიც გამესაუბრება და ამიხსნის სიტუაციას. ან რომელსაც გადმოვარდა პარლამენტიდან მუშა და რა მოხდა ზოგადად? თათბირზე არიან? ანუ ვიშეულია. ის დამთავრდება თათბირი, არ ვიცი. ბატონო, ანუ თქვენ შეგიძლიათ დამიდასწოროთ ინფორმაცია, რომ ეს გადმოვარდა? მე დაგიდასურებთ, არ ვიცი. აღნიშნული აქტივობა შემოყვანილი პაციენტის შესახებ გრძელი ინფორმაცია არაა. 6 დღე გზაში და თითქმის 24 საათი ავლაბრის რეზიდენციასთან ეს დრო ქეთო გადელიამ სამართლის ძიებაში გაატარა. ბადრი ტაბიძის დედა ამ ფორმით შვილის სიკვდილის ობიექტურ გამოძიებას ითხოვს. ტაბიძის ოჯახის წევრები ფიქრობენ, რომ 24 წლის ბადრი ტაბიძე პოლიციელებმა სცემეს, ექიმებმა კი სასიკვდილოდ გაწირეს. რამდენიმე საათიანი ლოდინის შემდეგ გადელიასთან ადმინისტრაციის თანამშრომელი გამოვიდა და განცხადების დაწერა შესთავაზა. ქეთო გადელიამ განცხადება პრეზიდენტის სახელზე დაწერა და მასთან შეხვედრა მოითხოვა. 360 კილომეტრი ფეხით ქეთო გადელიამ პრეზიდენტთან შესახვედრად გამოიარა. 6 დღიანი მსვლელობა ზუგდიდიდან გვიან ღამით ავლაბრის რეზიდენციასთან დასრულდა.
ერთი შანსი დამჩენია რომ ჩვენ პრეზიდენტს მოუყვე ჩემი ამბავი და ნახოთავად პრეზიდენტი მე იმედი მაქვს რომ პრეზიდენტი რომ გამი დაცვის თანამშრომლები გადელიას დაპირდნენ რომ რეზიდენციის წარმომადგენელი მას დღეს დილით შეხვდებოდა ჩვენ რომ მოვედით გუშინ პარასკევი იყო და 12 საათი იყო და სამუშაოების საათები არ არისო და ხვალო შაბათია უმარაო მაინც იმუშავებს ვინმე მაინც მიგიღებსო და დღესეც შაბათი არავინ არ ჩანს რო შევეკითხე დაცვას მეთქვა რომ შაბათი და კვირაა და ორ შაბათამდე ვერავინ ვერ გაცემს და ორ შაბათი კი რა ხუთი ორ შაბათი რო იყოს მე აქედან ფეხს მომწველი არავარ ქეთო გადელია თბილისისკენ ფეხით პირველად 28 მაისს წამოვიდა მაგრამ ხარაგაულში სამართალდამცავებმა შეაჩერეს და გამოძიების დასრულებას დაპირდნენ ბადრი ტაბიძის დედა მაშინ აქცია შეწყვიტა თუმცა შვილის გარდაცვალების საქმეზე გამოძიებისგან ამდრომდე ახალი ვერაფერი შეიტყო გარდაცვლილის დედა ამტკიცებს რომ 24 წლის ახალგაზრდის სიკვდილში სამართალდამცავები არიან გარეულები თუმცა გამოძიება შეგნებულა ჭიანურდება პროკურორმა მითხრა ბატონ ხვიტია მითხრა 99% გახსენენ მაგ შენი შვილის ამბავი და 6-ში მოდი და ყველაფერს გეტყვი და 6-ში მივედი და უარი მითხრა ისევლე და მე იძულებული გახდი რომ ეს ბოლო წეტილი იყო ჩემთან 1 იანვარს ბადრი ტაბიძე 19 საათისთვის დეიდის სახლიდან ასვამი გავიდა. ოჯახის წევრებმა მეორე დღეს ის ავადმყოფო საოპერაციო განყოფილებაში ნაცემი იპოვეს. ტაბიძე ავადმყოფოში უცნობ მამაკაცად გაატარეს, თუმცა ოჯახის მტკიცებით მას პირადობის მოწმობა თან ჰქონდა. დაშავებული ტაბიძეს უგდიდის წმინდა ლუკა ავადმყოფოში სამი თვე იწვა. ქეთო გადელიას თქმით, ექიმები მის გაწერას მალე გეგმავდნენ, თუმცა ბადრი ტაბიძე მოულოდნელად გარდაიცვალა იმ დროს, როდესაც მისი და პალატიდან 20 წუთი გავიდა. საქმეს უგდიდის პროკურატურა იძიებს. და სად იმყოფება ამ დროისთვის ქეთო გადელია პრეზიდენტის რეზიდენციასთან ჩემი კოლეგა თამუნა ილურიძე იმყოფება და ბოლო ინფორმაციას მოგვაწვდის. ამ წუთებში ქეთო გადელია ისო პრეზიდენტის ის რეზიდენციასთან იმყოფება მთელი დღის განმავლობაში ის რეზიდენციის ერთ-ერთ შესასვლელთან პატარა ფარდაგზე იჯდა. მას შემდეგ რაც ქეთო გადელია თბილისში ჩამოვიდა ზუგდიდიდან და ალობის რეზიდენციასთან მოვიდა 21 საათი გავიდა. მე მაინც რო პრეზიდენტს რა შეხვდე მაინც აქედან წამსვლელი არავარ 10 დღე რო იყოს. აქონდა მე იმის გულისის არ წამოვს ვარ ფეხით რო განცხადოთ და იმის გულისის მე უნდა შეხვდე პრეზიდენტს და მოყვე ჩემი შვილის ამბავი რამდენ ხვალ ორ შაბათს გვაჩვენებს ყველაფერს ქეთო გადელია ზუგდიდში შვილიშვილი ელოდება გარდაცვლილი ვაჟის შვილი როდის დაბრუნდება უკან ზუგდიდში ჯერჯერობით ინფორმაცია არ აქვს და ეს იმაზეა დამოკიდებული როდის მიიღებენ პრეზიდენტის ადმინისტრაციაში გადაწყვეტილებას როდის განიხილავენ მის განცხადებას რომელიც დღეს დაწერა და ქეთო გადელია ამბობს რომ მისი აზრით პრეზიდენტს მისი ისტორიის შესახებ ინფორმაცია არ აქვს და არც ისიც რომ 21 საათია უკვე ალობის რეზიდენციასთან ისის წინააღმდეგ შემთხვევაში მიხეილ სააკაშვილი გადაწყვეტილებას მიიღებდა და მას უკვე შეხვდებოდა. მადლობა თამუნა პირდაპირ ეთერში თამუნა ილურიძე საუბრობდა. თბილისის საქალაქო სასამართლომ ბიძინა ევანიშვილი ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევას ცნო და უკანონო შემოწირულობების განხორციელებისთვის 20,453,027 ლარი დააჯარიმა. სასამართლომ აღნიშნული გადაწყვეტილება აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე მიიღო, რომლის მიხედვითაც ივანიშვილმა საკუთარი საბანკო ანგარიშებიდან გამოტანილი თანხა ნაღდი ფულის სახით ქართული ოსნების შემოწირულობისთვის გამოიყენა. კოალიციის ლიდერს ჯარიმის გადასახდელად 7 დღე აქვს. ბიძინა ივანიშვილის ბოლო დაჯარიმებიდან ჯერ ორი თვეც არ გასულა და თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დღეს კიდევ 20,253,827 ლარით დააჯარიმა. მოსამართლე ნანა დარასელიასთვის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიღებული ეს გადაწყვეტილება პირველი არ ყოფილა. თავისთავად არის იმ შიშის გამოხატულება, რაც სააკაშვილს აქვს. იცის, რომ აგებს არჩენებს და გადავიდა აბსოლუტურად ძალისმიერ მეთოდებზე. სხვა აღარაფერი დარჩენია. შედად უყურებთ ამ ამბავს ხა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის დაჯარიმების მოთხოვნით სასამართლოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მას შემდეგ მიმართა, რაც მონგელაძის უწყებას გონივრული ეჭვი გაუჩნდა, რომ თანხა, რომელიც ივანიშვილმა პირადი ანგარიშიდან გამოიტანა, კოალიცია ქართულ ოცნებაში უკანონოდ გადაირიცხა სხვადასხვა ფიზიკური შემომწირველების გამოყენებით. პოლიტიკური დაფინანსების გამჭვირვალობის მიზნებიდან გამომდინარე გაცხადებული საარჩევნო მიზნების მქონე ფიზიკურ პირს მიეცა წინადადება დანიშნულების გარეშე ნაღდი ფულის სახით გატანილი სოლიდარული თანხები დააბრუნონ საკუთარ პირად ანგარიშებზე. დაცვის მხარემ დღევანდელ პროცესზე ნოტარიუსის მიერ დამოწმებული ვიდეო მტკიცებულება წარმოადგინა, რომლის თანახმადაც თანხა, რომელსაც აუდიტის სამსახური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ედავებოდა, ბიძინა ივანიშვილის საცხოვრებელ სახლში დებს.
გაოცდები ადამიანი რა დონემდე დადეს უკვე ეგრეთ წოდებული ქართული მართსაჯულება, როდესაც უბრალოდ აღარ დაეძებენ იმას, რომ მოწინააღმდეგე მხარეს არავითარ მტკიცებულება არ წარუდგენია იმის დასამტკიცებლად, რასაც ის ასე ვთქვათ ცდილობს, რომ მოაჩვენოს სასამართლოს და პირიქით, როდესაც ჩვენ დაცვის მხარე წარადგენ გარკვეულ მტკიცებულებას, რომელიც მთლიანად აბათილებს სახელმწიფოს პოზიციას, ამასაც უბრალოდ არ დაეძებენ და მთლიანად უგულებელყოფენ. უკვე ცნობილია, რომ დაკისრებული ჯარიმა ივანიშვილმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს, თუმცა უცნობია თავად კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის პოზიცია, აპირებს თუ არა დაკისრებული ჯარიმის გადახდას. ბოლოს ჯარიმის გადახდა ივანიშვილმა კახეთის სტიქიის შემდეგ გადაწყვიტა იმ პირობით, რომ ხელისუფლება მის მიერ გადახდილ თანხას დაზარალებულებს მოახმარდა. ეხლა განვაცხადე ამაზე. თანხმობა გადავიცხავ ინდექს და იმაზე მეც რაც საჭიროა რომ აღდგეს ყველაფერი. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ივანიშვილის ადვოკატები სააპელაციო სასამართლოში ორშაბათს გაასაჩივრებენ. მიძინა ივანიშვილს 2010 წლის 7 ოქტომბრის შემდეგ ჯარიმის სახით სახელმწიფო ბიუჯეტში 82 მილიონი ლარი აქვს გადახდილი, რაც ქვეყნის ბიუჯეტის 1%-ზე მეტია. ხიმილიანი საქართველოს საპრეზიდენტო პროგრამა, რომელიც 50 წელს გადაცილებული ასაკის მოქალაქეების სტომატოლოგიურ დახმარებას ითვალისწინებს, გუშინ დაიწყო, თუმცა პროგრამის ამოქმედების შესახებ პრეზიდენტმა ბევრად ადრე გასაბრძანება. ზუსტად 9 წლის წინ მიხეილ სააკაშვილმა აჭარის უფასო სასადილოში სტუმრობისას განაცხადა, რომ 50 წელს ზემოთ მოქალაქეებისთვის სტომატოლოგიურ დახმარება ერთ თვეში ამოქმედებულიყო. მართალია, აჭარაში 200-მდე მოქალაქე მკვლელები გამოიცვალა, თუმცა საქართველოს სხვა რეგიონების მცხოვრებლებისთვის პროგრამა მხოლოდ ახლა წინა საარჩევნო დამოქმედა. პიარ სპეციალისტები ხიმილიანი საქართველოს პროგრამას წინა საარჩევნო PR კამპანიის ნაწილად მიიჩნევენ. ხიმილიანი საქართველოს პროგრამით სარგებლობას აჭარლების შემდეგ გურულებით შეძლებენ. სტომატოლოგიური კაბინეტებით აღჭურვილი ავტობუსები ლანჩხუთის სოფელ სუფსაში უკვე გამოჩნდა. ჩვენი მთავარი პრიორიტეტია გარდა იმისა, რომ უმკურნალოდ რეგიონში არსებულ პირებს ამავე დროს ადგილობრივი კადრების ჩართვა მოხდეს ამ პროექტში. ჰოლივუდური ხიმილი მხოლოდ მას ექნება, ვინც სიაშია ჩაწერილი. ადგილობრივების თქმით კი სიები სოფლის გამგეობაში შეადგინეს. კბილებსთან დაკავშირებით. კბილებსთან თავსავარ ჩატერილი ვარ. ეს ნებისმიერმა ოპოზიციამ გააკეთოს, მოეგონოს მისი ხალხი და რაღაცა ასეთი აქციები ჩაატაროს, იქნება ადამიანის სიტყვის და მისი ერთადერთი თავისუფალი სიტყვის მოსყიდვა. გურულების ნაწილი ფიქრობს, რომ ხიმილიანი საქართველოს წინა საარჩევნო კამპანიის ნაწილია. პიარ სპეციალისტებში კი ამის განცდას ის ავტობუსები იწვევს, რომელზეც დროშა ზუსტად ისეთი ფორმითაა გამოსახული, როგორც ნაციონალური მოძრაობის პარტიულ ბანერებზე. ამ შემთხვევაში ასოცირება ნაციონალურ მოძრაობასთან ამ ავტობუსების გამოჩენა რა თქმა უნდა გამოიწვევს. თავიდანვე სწორად იქნა არჩეული სიმბოლიკა და ასოცირება დროშასთან ნაციონალური მოძრაობის. პიარ სპეციალისტი ხას იმასაც უსვამს, რომ პროგრამა წინა საარჩევნო პერიოდში ამოქმედდა, მიუხედავად იმისა, რომ მიხეილ სააკაშვილმა ინიციატივის შესახებ ბევრად ადრე დაახლოებით 9 წლის წინ განაცხადა. დაუპლომბოთ, ჩაუსვათ, გაუპრიალოთ მაქსიმუმ ერთ თვეში, ხო? და მაგრამ მარტო ხომ უწესეს ეს ყველას ვისაც ჭირდება რა. წინა საარჩევნოდ ასეთი პროგრამები არ უნდა კეთდებოდეს, აცხადებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმომადგენელი. ლევან ნატროშვილი საარჩევნო მიზნით ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებაზე საუბრობს. საკმაოდ ბევრი ადამიანისთვის ეს აღიქმება როგორც მართველი გუნდის მიერ გაკეთებული რაღაც დახმარება, შეღავათ იმათი პროგრამა, რაც რა თქმა უნდა წინა საარჩევნო პერიოდში არათანაბარ მდგომარეობაში აყენებს მართველ გუნდსა და სხვა პოლიტიკურ პარტიებს. ხიმილიანი საქართველოს ავტობუსები გურიაში 15 დღე გაჩერდება, შემდეგ კი სხვა რეგიონებს ესტუმრება. ვებხისტყაოსანი პატარა უფლისწული და ჰარი პოტერი სწორედ ამ ცნობილი ნაწარმოებების ფრაზები გახდა ჯეოსელის რეკლამის მთავარი თემა. ერთ-ერთმა ვიდეორგოლმა კი ინტერნეტ მომხმარებლებში აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია. საუბარია სიტყვა ოცნებაზე, რომელიც კომპანიის ვიდეორგოლშია გამოყენებული. არის თუ არა ჯეოსელის ვიდეორგოლი ირიბი პოლიტიკური რეკლამის მატარებელი და რას ფიქრობენ ამაზე PR ტექნოლოგიების სპეციალისტები? დაიმახსოვრე, ოცნებებში არ უნდა გადასახლდე და ცხოვრება არ უნდა დაივიწყო. ჯონ როულინგის ჰარი პოტერის ამ ფრაზით იწყება ჯეოსელის რეკლამა, რომელზეც ვრცელი სტატია ნეტგაზეთმა გამოაქვეყნა. აკრიფეთ ფიფქი 0.55 ზიეზი. სტატიაში საუბარია საზოგადოების მოსაზრებაზე, რომლის მიხედვითაც ჯეოსელის ვიდეორგოლი მართველი პარტიის რეკლამასა და ქართული ოცნების დისკრედიტაციას ემსახურება. არ არის ეს არანაირი პოლიტიკური მესეჯის მატარებელი.
ძალიან მარტივი მიზეზია კი, იმიტომ რომ კომპანია GSL-ი არის GSM ოპერატორი და მას არანაირი უფლება არ აქვს და არც არანაირი სურვილი და არანაირი სტრატეგია რომ პოლიტიკური მესიჯები მიაწოდოს საზოგადოებას. ვიდეო რგოლის სარეკლამო კლიპების სერიის ნაწილია, რომელიც სოციალურ ქსელებში რამდენიმე დღის წინ გაჩნდა. ფსიქოლოგებს მიაჩნიათ, რომ დღევანდელი საზოგადოება ზედმეტად პოლიტიზირებულია. როდესაც პოლიტიკურ პარტიას აქვს ეს იმიჯი და დღეს ასეთი გახლავთ ხელისუფლების ნაციონალური მოძრაობა, რომ მისთვის დეტალები არ არსებობს და ის ყველა დეტალს გამოიყენებს პოლიტიკური აი ამ მიზნის მისაღწევად, მაშინ არის რო გულისხმობენ, რომ ის რაღაც ელემენტები, დეტალები კი არა არის გამიზნული ამომრჩევლისათვის. PR ტექნოლოგიების სპეციალისტები კი ირიბი პოლიტიკური რეკლამის მასიური გამოყენების მსოფლიო ტენდენციებზე საუბრობენ. არავინ თქვას, რომ ან ტელევიზია, ან მეცნიერება, ან ხელოვნება არის დამოუკიდებელი დარგები. 21 საუკუნეში, უკვე მეოცეიდან მოყოლებული, ყველაფერი ითვლება საზოგადოებასთან ურთიერთობის ბრძოლის ველად. მათ შორის ბუნებრივია ჩოლებრივი ბიზნეს კომპანიებიც, რომელიც მაგალითად შეიძლება, ასე ვთქვათ, იყოს ამა თუ იმ პოზიციის მხარდამჭერები და ირიბად ამას გამოხატავდნენ. GSL-ის ვიდეო რგოლების სერია ჯერჯერობით მხოლოდ ინტერნეტ სივრცეში გავრცელდა. სატელევიზიო ეთერში კი უკვე მომავალი კვირიდან განთავსდება. 55. ახალი ტელევიზია GDS-ი მაუწყებლობას 14 აგვისტოს დაიწყებს. ტელევიზია, რომლის დამფუძნებელიცა და იდეის ავტორიც ბერა ივანიშვილია, გასართობ შემეცნებითი ხასიათი იქნება. ახალი ტელევიზიის ბადე უკვე დატვირთულია გადაცემებით. GDS-ი მაყურებელს ბევრ საინტერესო პროექტს პირდება. გზა სიბერისკენ. არის არა გზა სიკვდილისკენ, არამედ ბავშვობისკენ. ახალი ტელევიზიის GDS-ის ტიხრებიც კი შემეცნებითი ხასიათის იქნება. ეს იქნება ცნობილი ადამიანების ეკრანიზებული გამონათქვამები. GDS-ის მაყურებლისთვის დღე დილის გადაცემით დაიწყება. ოცნების დილას 12 წამყვანი ეყოლება. ყველაფერი იქნება კარგად და ვიქნებით თავისუფლები, მხიარულები, ისეთები როგორც საჭიროა. მე არ მინდა წინასწარ თქვა. იქნება ყველაზე მხიარული, გასართობი და ენერგიული რაც ხარია. როგორი იქნება ამას ახლა ვერ გეტყვი. ჩვენ გვინდა რომ იყოს ყველაზე განსხვავებული. ყველაზე საინტერესო, რაც თავარი, ასე კრეატიული და ყურებელი. სანდრო ჟღენტი ტოპათეულის წამყვანია. შოთა დიღმალაშვილი ლიტერატურული უწონადობის. კონკრეტული წიგნის მაგალითზე განვიხილავთ რაღაც თემას, ხოლო მეორე ბლოკში თემიდან გამომდინარე უფრო ასეთ ფართო ხედვის თემის გაშლა ხდება. მუსიკალური ათიკლები როგორი იქნება? ძალიან მხიარული და მსოფლიო მასშტაბური. ანუ მსოფლიო ჰიტებიდან ავიღებთ 10 ვიდეო რგოლებს სხვადასხვა ქვეყნებიდან და ასეთ მუსიკალურ ათიკლებს შემოგთავაზებთ ხოლმე. კვირაში რამდენჯერ ჯერ არ ვიცი, მაგრამ ბევრჯერ. კიდევ ერთ გადაცემას ყველა დროის აკრძალული ერქმევა. ბევრი ინოვაციური პროექტი, კრეატივი და ნიჭიერი ადამიანების ხელშეწყობა. ეს GDS-ის ძირითადი მიზანი იქნება. არხის დირექტორის ლევან დაბრუნდაშვილის განმარტებით, ტელევიზია პატარ-პატარა სტუდიების დაარსებასაც წაახალისებს. გვაქვს ძალიან დიდი გრანდიოზული პროექტი. სტუდენტებისთვის, ასეც ძალიან მალე დავიწყებთ სატელევიზიო პირველივე სეზონში. ეს იქნება სტუდენტებზე გათვლილი რეალიტი შოუ. ისწავლე GDS-თან ერთად ესეთი პროექტია. შეფუთვა. ესეც განსხვავებული იქნება. GDS. ნამარხისგან მაყურებელი უნდა ელოდოს ყველაფერს დადებით და პოზიტიურს. ახალი გასართობ შემეცნებითი ტელევიზია GDS-ი მაუწყებლობას 14 აგვისტოს დაიწყებს. თავდაპირველად მაყურებელი GDS-ის ყურებას ინტერნეტითა და გლობალ TV-ს საშუალებით შეძლებს. მოგვიანებით არხის გავრცელების არეალი გაფართოვდება. GDS 4 წელი ფოთში რუსული აგრესიიდან 2008 წლის 11 აგვისტოს რუსული ტანკები ფოთის ქუჩებში გამოჩნდნენ. 33 დღიანი რუსული ოკუპაცია და ოკუპირებულ ქალაქში ჩასვლის დეტალები პრეზიდენტმა რამდენიმე დღის წინ ახალციხეში სტუმრობისას გაიხსენა. რა ხდებოდა რეალურად ზღვისპირა ქალაქში 4 წლის წინ და ვინ არის გმირი, რომელზეც სააგაშვილი საუბრობს, პოლიციელი თუ მღვდელი? ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა მეუფე გრიგოლმა იგი ადგილობრივი ტელეკომპანია მეცხრე ტალღის ეთერში გაიხსენა. ერთი ისტორია ორი გმირით და 4 წლის წინ პრეზიდენტ სააგაშვილის ფოთში ჩასვლის დეტალები ნახეთ ჩვენ სიუჟეტში.
პირველი ბომბი ფოთის პორტის ტერიტორიაზე 9 აგვისტოს 00 საათსა და 10 წუთზე ჩამოვარდა. მთელს ქალაქში მწყობრიდან გამოვიდა ენერგო სისტემა, გაითიშა მობილური სატელეფონო კავშირი. მომდენო 5 წუთის განმავლობაში პორტში და მის მიმდებარე სამხედრო ბაზებზე კიდევ 7 კასეტური ბომბი აფეთქდა. საჰაერო შეტევისას დაიღუპა 8 და დაიჭრა 4-მდე მოქალაქე. გამთენიისას ფოთელებმა ქალაქის დატოვება დაიწყეს. ყველაზე საოცარი ის იყო, რომ აი ამ ქალაქში ხო დაცარიელ და რაღაც გარკვეული კატეგორიის სახლებს ერთი შემთხვევაც არ დაფიქსირებულა, არც მარადიორობის, არც აი დაუშვათ წესრიგის დარღვევის. 11 აგვისტოდან რუსული ტანკები უკვე ფოთის სხვადასხვა უბანში თითქმის სარიელ ქუჩებში გამოჩნდა. ორი დღის შემდეგ რუსმა სამხედროებმა საზღვაო თავდაცვისა და სასაზღვრო ძალების ბაზების ძარცვა დაიწყეს, რაც თანვერ წაიღეს, ადგილზე გაანადგურეს. 13 აგვისტოს სამხედრო ნავსადგურის აკვატორიაში რუსებმა 6 სამხედრო კატარღა ააფეთქეს, 3 იქვე ჩაიძირა. ქალაქში დარჩენილ ფოთელებს ომით გამოწვეული ყოფით პრობლემებთან გამკლავება ყოველწუთიერი საფრთხის ქვეშ უხდებოდათ. შიშის გამეც რა არაფერს არ ხედავდით. აქ პროდუქტები. პროდუქტები ის თავი ვისკონდა დავყარეთ ყველაფერი და გევიქეცეთ სახლში. ხალხ შეეშინდა. მოდა ყველა გავიდა ქალაქ გარეთ. მაღაზიები დაკეტილი იყო და всё. დავიწყებული. ფოთის რუსულ ოკუპაციაზე პრეზიდენტმა სააკაშვილმა ახალციხეში ისაუბრა. რუსებმა რომ დამინახეს პირდაპირ ეთერში მოახდნენ რამდენიმე ათეულ ბტრს და წამოვიდნენ ბუნებრივია ჩემ დასაჭერად. და ამ დროს გადაუდგა მათ ფოთის შესასვლელ და ადგილობრივ პოლიციის რაზმი. ცუბოკა შეიძლება ნავთხორცები ქონდა და უთხრეს რომ ჩვენ გამაინც გავისვით არ გაგატარებთ. და რუსებს თანახმად ერთი ქართველი. ჩვეულებრივად ქართულად მოლაპარაკე ვიღაც სუბიექტი, სხვა შორის მაშინ რამდენიმე ასეული ქართველი იყო მათ შეიძლება ბუძაში ყოველთვის ისინი ამზადებენ ხოლმე ეს მეხუთე კოლონას, მე-11 არმიის პროტოტიპებს. ბოლო წლებში მოსდოკში გრძელდება ქართველების რაღაც რაზმის გაცნო. და ეს ქართულ ამ ქართულა უთხრა ჩვენ პოლიციელებს. ნუ გეშინია, ჩვენ ფოჩი შევალთ, ჩვენ გვაინტერესებს მხოლოდ ერთი ადამიანი. არავის არაფერს არ დაუშავებთ. და ამ პოლიციელმა უპასუხა. ამ შემთხვევაში ის ერთი ადამიანი არის საქართველო. ამავე ამბავს ოღონდ განსხვავებული ინტერპრეტაციით ყვებოდა უშინ ტელეკომპანია მეცხრე ტალღის ეთერში ფოთისა და ხობის მიტროპოლიტი გრიგოლი. როდესაც აი მათთან იყო მისული ამ სამხედროებთან, რუს სამხედროებთან, როგორც мама კირიონი ყובה, იქ იყო მათთან ქართველი ადამიანი, რომელიც ესე იგი როგორც ჩანს რუსებთან ერთად შემოვიდა აქა და ეუბნება мама კირიონს ასეთ სიტყვებს, რომ თქვენ ნუ გეშინიათ, мама, ვარინერვიულოთ, ხალხს უთხარით, არინერვიულოთ, ჩვენ აქ მარტო ერთი კაცისთვის მოვედით. და იმამა კირიონმა უპასუხა მაშინ მას, რომ ეს ერთი კაცი საქართველოა. მალხაზ კუხიანიძე იხსენებს, რომ სააკაშვილის ჩამოსვლის დროისთვის ფოჩი რუსული სამხედროები ჯერ კიდევ რჩებოდნენ, თუმცა ქალაქში შედარებით სიმშვიდე იყო. თუ უნდა და დაჭერა როგორც ბატონი პრეზიდენტი ბძანებს იმას, რომ აი ჩემი გადამიდგაო პოლიციელიო და იმან დამიცო. კარგი რა, ბოლო-ბოლო ამდენი თხელები უკვე ამოსული არა ყელში რა. საგრებულოს დეპუტატი და აგვისტოს მოვლენების უშუალო მონაწილე გოჩა დოლბაია ქალაქში შექმნილი საგანგებო შტაბის წევრი იყო. ის პრეზიდენტის მიერ მაგალითად მოყვანილი პოლიციელის ისტორიას ვერ იხსენებს. ძალიან კარგად მახსოვს ის სამარცხვინო და უღირსი გამოსვლა პარლამენტის თავმჯდომარის, რომელმაც ფაქტიურად მოგვიწოდა და გვიწყა, რომ თოხებით, ბარებით მიხედეთ თქვენს თავსო. და ასეთი ხელისუფლება დღეს მიკითხავს მორალს, ასეთი ხელისუფლება დღეს მეუბნება ვაჟკაცობაზე. 29 აგვისტოს მიხეილ სააკაშვილის ფოთში გამოსვლის ტექსტი დღემდეა შემონახული პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე. საინფორმაციო სააგენტო ინტერპრეს ნიუსის არქივში კი ახლაც იძებნება ავიაკომპანია აირზენას განცხადება თბილისი-ბათუმის მიმართულებით ფრენა 160 ლარად ნებისმიერ მსურველს უკვე 19 აგვისტოს შეეძლო. მიხეილ სააკაშვილისა და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლების წინასაარჩევნო შეხვედრები რაჭაში ონის რაიონის სოფელ ხარში გაგრძელდა. ნაციონალური მოძრაობის მიერ ტრადიციულად მობილიზებული იყო ყვითელი ავტობუსები და სამარშრუტო ტაქსები, რომლებსაც ონის სოფლებიდან ასევე მეზობელი რაიონებიდან ორგანიზებულად მიხავდათ მოსახლეობა და პარტიის აქტივისტები. სახელმწიფო დაცვის სამსახურმა მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფს განუცხადა, რომ შეხვედრა დახურული იყო და გადაღების საშუალება არ მისცა. შეხვედრა 15 წუთს გაგრძელდა, როგორც ადგილობრივებმა განაცხადეს პრეზიდენტი მოსახლეობა სასმელი წყლისა და გაზიფიცირების პრობლემის მოგვარებას.
პრეზიდენტი არასდროს არ ფლობს ფუნდრილად. უკვე მეოთხე ვიზიტი იყო რაჭაში, ყოველ ჩამოსვლაზე ახალ-ახალი საქმეები კეთდება. საუბარი შეეხებოდა რაჭის აღმშენებლობას, უამრავი რამ გაკეთდა, აქ საშინელი გზები იყო. რაჭაში ჩამოსვლას, აი ამბროლაურამდე თუ ჩამოვიდოდით, მერე ონში ამოსვლას საათები უნდებოდით. გზა გაკეთდა, საავადმყოფო გაკეთდა, სკოლებში რეაბილიტაციები. კმა ყოფილიყარ იმით, რომ მეწერილი მქონდა გადასაცემი და ონის ადგილობრივმა მთავრობამ არ მიმიშვა პრეზიდენტთან. მეგონა ტელევიზიაში ხანდახან იყო ასეთი ეპიზოდები და მეგონა რაღაც ცოტა ის როგორ გაზიადებული, მაგრამ არა. ეს რა ვნახე? გადამიდგენ წინ. ხელვაჩაურის გამგებელი 4 აგვისტოს ბეშუმში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით პირველ კომენტარს აკეთებს. შუამთობის დღესასწაულზე ხულოს რაიონის ბიძინა ივანიშვილი და მიხეილ სააკაშვილი ერთდროულად ეწვივნენ, რის შემდეგაც მოსახლეობის ნაწილს შორის დაპირისპირება მოხდა. იმავე დღეს ქართულმა ოსნებამ ინციდენტში მონაწილე ადამიანები დაასახელა, მათ შორის ხელვაჩაურის გამგებელი თეიმურაზ დუმბაძე. დუმბაძე ადასტურებს, რომ ინციდენტში მონაწილეობდა, თუმცა მისი მიზანი, როგორც თავად განმარტავს, დაძაბულობის განუხტვა იყო. კიდევ ერთხელ ვადასტურებთ, რომ ის, ვინც დააპირებს დაუშვათ ხალხის დაპირისპირებას ერთმანეთთან, ყოველთვის იმათთვის ვიქნებით სონდერიც, იმათთვის ვიქნებით ის ადამიანიც, ვინც ხელს შეუშლით ამაში. არ დაუშვებთ ჩვენ რაიმე პროვოკაციას, არამარტო ბეშუმში, არამედ მთელ საქართველოს ტერიტორიაზე. თუშეთის რაიონის სოფელ ბულაჩაურსა და ჭოპორში უკვე რამდენიმე წელია სასმელი წყალი არ აქვთ. გარდა ამისა, სოფლის მოსახლეობას პრობლემები სარწყავ არხებზე და გაზზეც ექმნება. მოსახლეობის თქმით, სოფელში მიწის გადასამუშავებელი საჭირო ტექნიკას არ მოიპოვება. სოფელში ამბობენ, რომ სტიქი დაზარალებულთათვის დახმარებას ნაციონალური მოძრაობის წევრები არიგებენ და მათ მხარდამჭერებს სასურსათო პაკეტს ორმაგი რაოდენობით აძლევენ. ადგილობრივების პრობლემები დღეს მოსახლეობასთან შეხვედრისას ქართული ოცნების თუშეთის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატმა ირაკლი ტრიპოლსკიმ მოისმინა. ბულაჩაური ხო განთქმულია წყლითა, ხო? წამობძანი და სოფეში თუ არის წყალი ერთი დაინახა. უკვე წლებია ბულაჩაურისა და ჭოპორტის მოსახლეობას სასმელ წყალს ითხოვს. მიუხედავად იმისა, რომ წყალი თბილისში ბულაჩაურის გავლით შემოდის, მათ პრობლემები გაზთან და სარწყავ არხებთან დაკავშირებითაც აქვთ. არც სასმელი გვაქვს, არც სარწყავი გვაქვს. ვეზიდები ჩაიდან, საათ. გაზი ძვირია, ვერ შემოყავს. ტექნიკა არ აქვს სოფეს. სამხი საწავს, ვერ ყიდულობს, ვერ ამუშავებს ნაკეთებსა და მარტო თიბავენ. ადგილობრივების პრობლემების მოსასმენად დღეს ქართული ოცნების თუშეთის მაჟორიტარობის კანდიდატი ირაკლი ტრიპოლსკი ბულაჩაურსა და ჭოპორტს ესტუმრა და საკუთარი პროგრამა გააცნო. შეიძლება რომ ბულაჩაურში და ჭოპორტში, საიდანაც წყალი მოდის თბილისში და მთელი თბილისი ამ წყალს ოცნებს, წყალი არ იყოს საკარო. სარწყავ წყალზე არ არის ლაბარაკი, აქ არის ლაბარაკი სასმელ წყალზე. ძალიან დიდი კუთხეა, რომელიც გამოუყენებელია აბსოლუტურად რა, საკონსერვო მესაქონლეობა. შეთისაგან განსხვავებით დღევანდელმა შეხვედრებმა მშვიდობიანად ჩაიარა, თუმცა ბულაჩაურში მაინც აღმოჩნდა რამდენიმე ადამიანი, ვინც შეხვედრისთვის ხელი შეშლას ცდილობდა. თუნდაც არ იყო ყანხელიშვილების ფაბრიკი, ოცნებას მაინც არ მიჩვენებდა. არა იმიტომ რომ ვირუსები საქართველოს და იმიტომა. ხენ ახალამაძრავის ხაჭი ჭერწანდები. ლეიბოლისიც ვიყავი და ნაციონალიც ვარ. დღესვე გაირკვა, რომ სტიქიით დაზარალებულ მოსახლეობას 2 ტომარა ფქვილი, 3 ლიტრი ზეთი და 10 კილოგრამი შაქარი ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორებმა დაურიგეს. მოსახლეობა აღნიშნულს ნაციონალური მოძრაობის მიერ ამომრჩევლის მოსყიდვად აფასებს. საწყობში რომ მივედით ამათ ასახებად, ისხნენ ნაციონალების კოორდინატორები. თუ შეიძლება ეს, რომ ნაციონალების კოორდინატორებმა დაარიგონ, მე მგონი არ შეიძლება. ჩემი დახმარება სადგაქრა, არ ვიცი, სამი ტყუპის დედა, მეორე ჯგუფის ინვალიდი დედა მყავს სალითვალით ბრმა. ირაკლი ტრიპოლსკის განცხადებით არჩევნებში ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ცვლილებები კანონმდებლობაში ჩება და ხალხ საშუალება ექნება, თუ რაიონის მაჟორიტარი დეპუტატი თუკმაყოფილოა ის უკან გაიწვიოს. რუსთავის მერიამ ქართულ ოცნებას 19 აგვისტოს შარტავას მოედანზე აქციის გამართვის ნებართვა არ მისცა. უარის მიზეზად რუსთავის თვითმმართველობამ შენობების შესაძლო ბლოკირება დაასახელა. კოალიციის წარმომადგენლები დღეს ცდილობდნენ რუსთავის მერიისთვის ესნობებინათ, რომ მათ უარს არ იზიარებენ, თუმცა ადმინისტრაციული შენობა უქმე დღეების გამო დაკეტილი დახვდათ. უარის მიუხედავად, ქართული ოცნება 19 აგვისტოს აქციის გამართვას შარტავას მოედანზე გეგმავს. შეკრებისა და მანიფესტაციის შესახებ კანონი ჩვენ ხოლმე გვავალდებულებს, რომ მიმართოთ და ვაცნობოთ, რომ ამა თუ იმ დღეს ვაპირებთ კონკრეტულ ადგილზე შეკრებას და მანიფესტაციის ჩატარებას, ჩვენ ეს უზრუნველყავით და თუ ესე იგი
იმ ჩვენზე ადრე ამ შემთხვევაში არ ქონდა მიმართული რომელიმე სხვა სუბიექტს, რომელიც აღნიშნავდა, რომ იგივე შიული ჩარტავას მოედანზე აპირებდა მანიფესტაციის ჩატარებას, სხვა მიზეზი, რომ ჩვენ არ ჩავატაროთ აღნიშნულ ადგილზე მანიფესტაცია არ არსებობს. აქედან გამომდინარე, სხვა ყოველივე ეს მიზეზი იქნება არასამართლებრივი, უსაფუძვლო და რა თქმა უნდა 18 აგვისტოს ჩვენ ჩავატარებთ აღნიშნულ ტერიტორიაზე მანიფესტაციას. ან შენ წახვალ ოცნებიდან, ან შენი სიძეწავა მადნეულიდან, მადნეულის ყოფილი თანამშრომელი პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებაზე საუბრობს. გათავისუფლეს თუ არა, კობა ნაყოფია სკუთნილი სააქციო საზოგადოებიდან ელექტროზეინკალი გია ჩაკვეტაძე იმიზეზით, რომ მისი სიძე ქართული ოცნების წევრია. ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად მეცხრე არხი მადნეულის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურში გადაამისამართეს. სიძის და ცოლიზმის მტკიცებით გათავისუფლებამდე ორივე მადგანს რამდენიმე დღის განმავლობაში აშანდაჟებდნენ. 20 წელი მუშაობდი, ამ 20 წლის მანძილზე რო ერთი გაფრთხილება დაგვიანება არ მქონია, არავით არის დარღვევა. სააქციო საზოგადოება მადნეულის ელექტროზეინკალი გია ჩაკვეტაძე სამსახურიდან ისე გაათავისუფლეს, რომ ბრძანებაში გათავისუფლების მიზეზი არ მიუთითებიათ. ჩაკვეტაძის მტკიცებით მადნეულის ხელმძღვანელებმა პირდაპირ განუცხადეს, რომ თანამდებობა მისი სიძის ქართულ ოცნებასთან კავშირის გამო უნდა დაეტოვებინა. მე კი აუხსენი, რომ ის ცხოვრობს რაჭისუბანში, მე ცხოვრობ კაზერჩში, მას თავისი ოჯახი აქვს, მე ჩემი ოჯახი მაქვს, მაგრამ ეს არ გაითვალისწინეს, არ არის ეგ არ გაინტერესებსო. წარმოება არის, კომბინატი არისო, ნაყოფია საკუთრებაო. და ერთი ოპოზიციაში იყოსო და მეორე დასაქმებული ყავდესო, მაგრამ არ გამოვაიგრეო და პოლიტიკური ნიშნით გათავისუფლებას ადასტურებს ჩაკვეტაძის სიძე კოალიციის წევრი მამუკა რეხუიაშვილი. ჯერ იყო და სიძეზე გამიმართავს სამსახურიდან, შემდეგ მეუღლე, ეხლა ალბათ სიძის ჯერი დადგა და გუშინ მადნეულიდან ნაყოფიას პირადი ჩარევით ალბათ განთავისუფლეს, მოცეს ხელში განთავისუფლების ბრძანება, სადაც არ არის მიწებული რისაფუძველზე ათავისუფლებენ. სინამდვილეში კი ვიცით, რომ მე ტელეფონზე დამეკავშირდნენ და მითხრეს, რომ ამ თქვენ სამოხალ ქართული ოცნებიდან ამ თქვენი სიძე წავა სამსახურიდან. მეცხრე არხი მადნეულის უსაფრთხოების სამსახურის უფროს ედიშერ ცხვიტარიას დაუკავშირდა, ვინც ჩაკვეტაძის ინფორმაციით პირადად ახდენდა თანამშრომელზე ზეწოლას. მე კომენტარს ვერ გავაკეთებ, მე ძალიან ბევრ ჩემ თანამშრომელთან ყოველდღიური ურთიერთობა საუბარი და ასე შემდეგ, არავით არის პოლიტიკური მიღებული იქნა ადმინისტრაციის მიერ გადაწყვეტილებას. დამატებითი კითხვები თუ გაინტერესებთ, ყველა კითხვასთან დაკავშირებით მიმართეთ საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურს. სიტყვა სიტყვით იგივე გაგვიმეორა მადნეულის კადრების მართვის სამსახურის უფროსმა გიორგი საფარიძემაც. საზოგადოების ურთიერთობის გამოყენება და ისინი გაქცევენ რუს პასუხს. ამის შემდეგ ჩვენ იმავე შეკითხების დასმა მადნეულის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსისგანაც ვცადეთ, თუმცა ვერ დაუკავშირდით. უმუშევრობის დასაძლევად ხელისუფლება ვირტუალურ შრომის ბირჟას ქმნის. დასაქმების სამინისტროს ახალი ინიციატივით სამუშაო ადგილი მაძიებელმა ინტერნეტ გვერდით უნდა მოძებნოს. მანამდე სახელმწიფო უწყება უმუშევარ მოქალაქეებზე მოპოვებულ ინფორმაციას ანკეტებად ავსებს. ოქტომბრიდან კი მთავრობა ასობით ათას დაუსაქმებელს სამუშაო ბუმს პირდება. ხელისუფლების დაპირებას საეჭვოს ხდის არსებული სტატისტიკა. დეკლარირებული ეკონომიკური წინსვლის ფონზე ოფიციალური მონაცემებით გასული წლის 8 წლის განმავლობაში დასაქმების მაჩვენებელი 80,000 შემცირდა. უმუშევრობასთან ბრძოლის სამთავრობო გეგმას ეკონომიკურ წრეებში უკვე ეჭვის თვალით უყურებენ. არაა გამორიცხული, რომ კამპანიური ტიპის პოლიტიკა დასაქმების ვებგვერდის მსგავსად ვირტუალური აღმოჩნდეს. ქართული ეკონომიკის განვითარების ხარისხი და მომდევნო 4 წელზე დაგეგმილი სახელმწიფო ინვესტირების მოცულობა ხელისუფლებას გარანტირებული 300,000 სამუშაო ადგილის შექმნის იმედს აძლევს. პრობლემა მხოლოდ დამსაქმებელსა და სამუშაოს მაძიებელს შორის კომუნიკაციაა. ხიდის შექმნა ჩვენ გულისხმობთ სწორედ ბაზრის პრინციპიდან გამომდინარე, მოთხოვნა მიწოდების კანონის დარეგულირებას, იმ ბაზის შექმნას, რომელშიც რეალურად თავს მოიყრის როგორც ვაკანსიები, ასევე დამსაქმებელთა სამუშაოს მაძიებელთა სია და მოხდება მათი სინქრონიზაცია, რაც რა თქმა უნდა გაუადვილებს ჩვენს მოსახლეობას ინფორმაციის მიღებას და დასაქმებას. უმუშევრებთან შემაკავშირებელი ხიდის ფუნქცია ერთ-ერთმა პირველმა სწორედ დასაქმების მინისტრის მოადგილის ყოფილმა კომპანიამ იტვირთა. საყოველთაო დაზღვევის პროგრამით ტენდერში მოგებული 300,000 თბილისელის მომსახურებისთვის არქიმედეს გლობალ ჯორჯიამ 52 თანამშრომელი დაასაქმა. ეს რა თქმა უნდა კერძო კომპანიაა, მაგრამ სახელმწიფოს მიერ დაზღვეულ ადამიანებს მომსახურებით უკვე სექტემბრიდან. ერთეული სადაზღვევო აგენტების მსგავსად დასაქმების ბედნიერებას მოქალაქეთა უმრავლესობა წლებია უშედეგოდ ელის. შეიძლება რომ რაღაც გარკვეული ჯგუფი 10, 15, 20, 100 დასაქმდეს, იგივე იმ სამინისტროს, შეგეძლოთ სამინისტროს, სადაც ხელფასებს მიიღებენ და ესა და ეს. რაღაცი როგორც შემაილი ადამიანები, ეს ბრიტანია უკვე მშევარია, ეს მიღაში რაღაც არ მოიტაცეს. დასაქმების სახელმწიფო პოლიტიკაში აუცილებელ წინაპირობებს ვერ ხედავენ ეკონომისტები.
ქვეყანაში სადაც ჩნობიტი კვალიფიკაცია დაბალია, საკუთრების უფლება დაუცველი, ბიზნესი მონოპოლიზებული და საგადასახადო სისტემა მოუქნელი, ექსპერტებს ეფექტურ დასაქმებაზე მსჯელობა უჭირთ. პროფანაცია მოახდინეს და სამინისტრო შექმნეს, ბიუროკრატიული აპარატი და დადიან და ვთქვათ, ეს კამპანიური ხასიათი აქვს, შენ ეს დაასაქმე, ის გადმოასაქმე და ასე შემდეგ. ეს არის ხელოვნური, შენ შეიძლება დაასაქმო ვიღაცა სახელმწიფო პროგრამის ხარჯზე, ერთი თვით თვენახევრით. ჩვენ ერთი თვით და თვენახევრით დასაქმება, რაში გვაინტერესებს. ჩვენ გვინდა სტაბილური, მდგრადი, გრძელვადიანი, სადაც ამ ადამიანის გაზდის ტენდენცია ექნება და თავისი პოტენციის გამომჟღავნება. მასობრივი დასაქმების პროგრამის დასაწყებად მთავრობა უკვე ემზადება ვირტუალური ვებგვერდით სამუშაო ადგილების მოძიებას. მოქალაქეები ერთ თვეში არჩევნებამდე რამდენიმე დღით ადრე შეძლებენ. არასამთავრობო ორგანიზაციის მონაცემებით ბარცხანას, ბონის, ბენზესა და გარადოკის დასახლებაში არ არსებობს საკანალიზაციო სისტემა. კანალიზაციის სისტემაში ასევე არაა ჩართული პორტის და ჭაობის ნაწილი, ამიტომაც ფეკალური მასები სულ 9 კოლექტორიდან ზღვაში ჩაედინება. ქალაქის გარემოს დაცვის სამართულოში გირწმუნებიან, რომ ზღვის წყლის ხარისხი აჭარაში სტანდარტებს შეესაბამება. არის თუ არა ბათუმის ზღვა ჯანმრთელობისთვის საშიში ნათია როყვა არკვევდა. ეს ბათუმის მესამე საპყრობილია. ამ შენობაში ეყოლა ის ადამიანი, ვისაც უკვე მიუსაჯეს ან წინასწარ პატიმრობაში იმყოფება. ეს კადრი კი ციხიდან დაახლოებით 20 მეტრშია გადაღებული. ეს პრობლემა მოდის ციხიდან. ამას უერთდება სამხედრო ნაწილის ტერიტორიიდან გამომდინარე ეს ფეკალური მასა, რომელიც გადის სოფლის შუაგულში. და ეს მასა ეწევს სამსულს და დაბეჯერებას, როგორც სოფლის მდინარე, საქედა მდინარე, თქო და ჩაედინება ზღვაში. ციხესთან ახლოსაა განთავსებული აჭარის კუდის ერთ-ერთი განყოფილების შენობა. მოუწესრიგებელი წყლისა და კანალიზაციის მილების გამო ფეკალური მასები პირდაპირ ქუჩაში მიედინება. მეცხრე არხს ანონიმურად მესამე საპყრობილის თანამშრომელი ესაუბრა. გაფუჭებულია მაგათი ქსელი, კანალიზაციის ქსელი. და დაზიანებული მოდის ზედაპირულად ყველაფერი. ბათუმის მესამე საპყრობილეში რამდენიმე წელი გაატარა თამაზ ბაკურიძემ, ასლან აბაშიძის ყოფილმა პრესპიკერმა და ახლა უკვე ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის წევრმა. ბათუმის ციხეზე უამრავი ადამიანებია მოთავსებული, რომლებიც გარკვეული დაავადებებით არიან დაავადებული, მათ შორის განუკურნებელი დაავადებებით. მათ შორის ტუბერკულიოზით, რაც ყველაზე მეტი საშინელებაა. და წარმოიდგინეთ ახლა ეს ყველაფერი ბათუმის ციხიდან მოდის და მოსახლეობას და შედის ზღვაში. ეს ფეკალური მასები ახალი ბულვარის მიმდებარე ტერიტორიაზეა გადაღებული. აქ კანალიზაცია ღიად ჩაედინება ზღვაში. ერთმნიშვნელოვნად შეგვიძლია ვთქვათ, რომ აჭარის სანაპიროს უმეტეს მონაკვეთებზე ბანაობა ჯანმრთელობისთვის საფრთხის შემცვლელია. კვლევების შედეგად შეიძლება ითქვას, რომ ზღვის წყლის ხარისხობრივი მაჩვენებელი არის დამაკმაყოფილებელი. არჩილ გუჩმანიძე ფლორა და ფაუნას გამგეობის თავმჯდომარეა. ამბობს, რომ ევროკავშირის დახმარებით აჭარაში ზღვის ხარისხი საერთაშორისო სერტიფიცირებულმა ორგანიზაციამ შეამოწმა. შედეგი საგანგაშოა. შეიძლება ჩვენ მიმართოს სასამართლოს, იმიტომ რომ ისინი არღვევენ. დავიწყოთ კონსტიტუციიდან. ყველა ადამიანს აქვს უფლება მიიღოს ინფორმაცია მისი საცხოვრებელი და სამუშაო გარემოს შესახებ. არასამთავრობო ორგანიზაციის მონაცემებით ბარცხანას, ბონის, ბენზესა და გარადოკის დასახლებაში არ არსებობს კანალიზაციის სისტემა. კანალიზაციის სისტემაში ასევე არაა ჩართული პორტის და ჭაობის ნაწილი. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განვაგრძობ. სადავო კუნძული იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის კვლავ დიპლომატიური უთანხმობის მიზეზია. სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ტაკეშიმას სადავო კუნძულზე ვიზიტმა იაპონია იმდენად გააღიზიანა, რომ სეულიდან ელჩიც კი გამოიწვია. ოფიციალური ტოკიო აცხადებს, რომ სადავო კუნძული საერთაშორისო სამართლის განჯის საკითხი უნდა გახდეს. იაპონიასა და სამხრეთ კორეას შორის გუშინ დაწყებული დიპლომატიური სკანდალი გრძელდება. ორ ქვეყანას შორის განხეთქილება სამხრეთ კორეის პრეზიდენტის ლი მიუნგ ბაკის სადაო ტაკეშიმას კუნძულზე ჩასვლას მოჰყვა. ოფიციალური ტოკიო აპირებს ტერიტორიული დავის საქმე განსახილველად საერთაშორისო სასამართლოს გადასცეს. კუნძულის სუვერენიტეტის საკითხი საერთაშორისო სამართალმა უნდა გადაწყვიტოს. ტოკიოს სურს ტერიტორიული დავა მშვიდობიანი გზით მოაგვაროს. ჯერ კიდევ ვიზიტამდე ერთი დღით ადრე ტოკიო სეულს აფრთხილებდა კუნძულზე დაგეგმილი ვიზიტი გადაედო. იაპონიამ ბუქარა აასრულა და პრეზიდენტის ვიზიტიდან რამდენიმე საათში სამხრეთ კორეიდან ელჩი გამოიწვია. საპასუხოდ სეული აცხადებდა, რომ ჩასვლის მიზანი კუნძულის როგორც ბუნებრივი ნაკრძალის მონახულება იყო და არა იაპონიასთან ურთიერთობების დაძაბვა. პრეზიდენტი ლი მიუნგ ბაკთან ერთად ვცდილობდი ჩვენს ქვეყნებს შორის კარგი ურთიერთობების განვითარებას. ამდენად ეს ვიზიტი მით უმეტეს სამწუხაროა. ტოკიოს სხვა გზა არ ჰქონდა ვიზიტის შემდეგ მტკიცე პოზიცია უნდა დაგვეფიქსირებინა.
Ლი პირველი პრეზიდენტია სეულის ისტორიაში, რომელიც კუნძულს ეწვია. პრეზიდენტმა სამხრეთ კორეის ეროვნული დროშის მონუმენტი მოინახულა და სადილზე ადგილობრივ სამართალ დამცავებს შეხვდა. თქვენ კუნძულს იცავდით და დაიცავით. სამხრეთ კორეას სურვილი აქვს გააგრძელოს კუნძულის ტერიტორიის და გარემოს დაცვა. პრეზიდენტის კუნძულზე ვიზიტს ადგილობრივები აფასებენ და ამბობენ, რომ ლის ვიზიტში უჩვეულო არაფერი იყო. Takashima სამხრეთ კორეის რესპუბლიკის განუყოფელი ტერიტორიული ნაწილია. ამას მოწმობს ისტორიული დოკუმენტები და საერთაშორისო კანონმდებლობაც. ორ ქვეყანას შორის კუნძულზე დავა წლები აგრძელდება 1994 წლიდან, სადაო კუნძულზე სამხრეთ კორეული მცირე საზღვაო სამხედრო შენაერთია დისლოცირებული. ავღანეთში კიდევ 3 ამერიკელი ჯარისკაცი მოკლეს ტერორისტების სიერიში ბოლო 24 საათში. 6 სამხედრო ემსხვერპლა ჯარისკაცებს ბაზაზე ავღანელმა მუშამ ესროლა. პარასკევს ავღანელმა პოლიციელმა ნატო სამხედროების სადილზე დაპატიჟების შემდეგ დახოცა. ეს შემთხვევები ავღანეთის გარშემო საერთო ვითარებაზე არ აისახება. 500,000 ჯარისკაცი და პოლიციელი ერთმანეთის გვერდითაა. ისინი ერთობლივად იბრძვიან უკეთესი მომავლისათვის. რაც მოხდა, ამის მიზეზი შეიძლება პიროვნული წყენა ან სტრესული გარემო იყოს, რომელიც თავდამსხმელებს ჰქონდათ. ახალი გეგმა: ბარაკ ობამამ ირანის წინააღმდეგ სანქციების ახალ პაკეტს მოაწერა ხელი. მიზანი ირანის ბირთვული პროგრამის შეჩერება. სანქციები ქვეყნის ენერგო, საზღვაო და სადაზღვეო სისტემებს მოიცავს. ამერიკის შეერთებული შტატები ირანის მთავარ იმპორტიორებს სამხრეთ კორეასა და ჩინეთს მოუწოდებს შეამცირონ ირანიდან ნედლი ნავთობის იმპორტი. საგარეო საქმეთა კომიტეტი აცხადებენ, რომ სანქციები ძალაში უახლოეს მომავალში შევა და თეირანის ზეწოლას მალევე იგრძნობს. თეთრ სახლში სანქციები სირიის სახელმწიფო ნავთობის კომპანიის წინააღმდეგაც მიიღეს, რომელმაც ირანს 36 მილიონი დოლარის ნავთობი მიხიდა. ახალი გეგმა სირიის კრიზისის მოსაგვარებლად ვაშინგტონი და ანკარა სპეციალური სამუშაო ჯგუფის შექმნაზე შეთანხმდნენ. დღესვე სირიაში ახალმა პრემიერ-მინისტრმა ქვეყნის პრეზიდენტს ერთგულება შეფიცა. ცერემონიალის პარალელურად მეამბოხეებსა და ასადის არმიას შორის დამასკოსა და ალეპოს ქუჩებში გააფთრებული ბრძოლები გაიმართა. ჰილარი კლინტონის ვიზიტი სტამბულში გააპროტესტეს. ანტიამერიკული დემონსტრაცია პოლიციასთან შეტაკებაში გადაიზარდა. დაკავებულია რამდენიმე მომიტინე. შეერთებული შტატები და თურქეთი სირიასთან დაკავშირებით გააქტიურებას აპირებენ. ასადის მხრიდან ქიმიური იარაღის გამოყენების შემთხვევაში იგეგმება პრევენციული ზომების მიღება. საუბარია სირიის აჰაერო სივრცის შესაძლო ჩაკეტვაზე. შევთანხმდით, რომ დავგეგმავთ ოპერაციებს. ჩვენ გვაქვს კოორდინირებული და მჭიდრო კავშირები. მნიშვნელოვანი და საპასუხისმგებლო ფუნქცია აკისრია ჩვენს დაზვერვასა და შეიარაღებულ ძალებს. სირიის კრიზისთან დაკავშირებით ვაპირებთ სამუშაო ჯგუფის შექმნათ. ყველასათვის აშკარაა, რომ სირიის რეჟიმმა წითელი ხაზი გადაკვეთა. სირიაში ძალაუფლების შეცვლის შემდეგ შესაძლო ეთნიკური დაპირისპირების ასაცილებლად საერთაშორისო საზოგადოებამ პრევენცია უნდა მოახდინოს. ამისათვის მომზადება გვჭირდება. მოვლენების შესაძლო განვითარებასთან დაკავშირებით სიურპრიზები არ უქსურს. საერთაშორისო დახმარების იმედი სირიელ დევნილთა ნაწილს უკვე გადაეწურა. ჰილარი კლინტონის ან რომელიმე სახელმწიფოს დახმარების იმედი დიდი ხანია აღარ გვაქვს. ძალიან ბევრი დაპირება მოვისმინეთ, მაგრამ ყველაფერი უშედეგოა. ერთადერთი იმედი სირიის განმათავისუფლებელი არმია, რომელიც ალეპოში იბრძვის. სირიის სამთავრობო ტელევიზიის ინფორმაციით ალეპოსა და დამასკოში მიამბოხეებმა სერიოზული დანაკლისი განიცადეს. საპირისპირო სამტკიცებს ოპოზიცია. დამასკოში ბრძოლების მიუხედავად დღეს ახალმა პრემიერ-მინისტრმა ფიცი დადო. ცერემონია პრეზიდენტის სასახლეში გაიმართა, სადაც ბაშარ ასადმა ალ-ჰალკი მიიღო. იტალიის ფინანსურმა პოლიციამ ქვეყნის საზღვრებზე დიდი რაოდენობით დამალული თანხები ამოიღო. ჩატარებული ოპერაციის შემდეგ 41 მილიონი ევრო ნაღდი ფული აღმოჩნდა. ერთ-ერთი აეროპორტის სასაზღვრო გამშვე პუნქტზე სპეციალურად გაცვლილი ძაღლების მეშვეობით ჰიგიენურ საფენებში დამალული 100 ევროიანი კუპიურები იპოვეს. იტალიის შვეიცარიის საზღვარზე კი პენსიონერს ავტომობილში დამალული 252,000 ევრო აღმოუჩინეს. ნაღდ ფულის გარდა ფინანსურმა პოლიციამ 88 კილოგრამი ოქროულობა და 50 კილოგრამი ზოდები ამოიღო. საგურამოში წმინდა ილია მართლის მონასტერში დღეს მხატვარ ვოვა კანდელაკის ნამუშევრების გამოფენა გააყიდვა გაიხსნა. ხელოვანმა მონასტერს სხვადასხვა დროს შესრულებული 20 მეტი ნამუშევარი შეწირა, რომელთა შეძენაც მსურველებს დღეიდან შეუძლიათ. ვოვა კანდელაკი 20 წელი ამერიკაში მოღვაწეობს და მისი ნამუშევრები მსოფლიოს წამყვან გალერეებშია გამოფენილი. ქართველი მხატვარი, რომელიც ამერიკაში დიდი პოპულარობით სარგებლობს, გამოფენას სამშობლოში აწყობს. ვოვა კანდელაკის ნამუშევრები ხანგრძლივი პაუზის შემდეგ საგურამოში გამოიფინა. თუ გაჩნდება ადამიანი ამისი მყიდველი, ჩვენ ამ ნახატებს გავყიდით.
შემოსულ თანხას დღეს იმდენი გაჭირვებულია, რომ მოახმართ აი ამ ადამიანებს. მიმდინარეობს ჩემი გამოფენა საგურამოში და ვაშინგტონში. საინტერესო კონტრასტია, არა? მართალი გიტრა საგურამო მირჩევნია ვაშინგტონში. ბოვა კანდელაკის შემოქმედებაში ქართული თემატიკაა გამოკვეთილი, როგორც ამბობს, ნოსტალგიურია და მუდმივად წარსულს უბრუნდება. მისი ნამუშევრები იმდენად ტექნიკურად კარგად არის შესრულებული, რომ არის ვაშინგტონში მუდმივ ექსპოზიციაში და არის აგრეთვე ნიუ-ჯერსის შტატში. ხატრობის პარალელურად შემოქმედი პროზაში წარმატებით მუშაობს. გამოფენაზე დღეს მისი წიგნებიც იყო წარმოდგენილი. როგორც მეგობრები ამბობენ, ცვალებადი ხასიათი აქვს, მისი მრავალფეროვანი ცხოვრება კი კურიოზებით ასავსე. ქართველი დიდი მხატვარი აღმოჩნდა, იგი ბრიტანელმა პოლიციამ დააპატიმრა თვითმფრინავში. მიზეზი იყო ის, რომ თვითმფრინავში, როგორც მიზეზად მოუდეს, თვითმფრინავის ტუალეტში შევიდა და მოწია სიგარეტი. ბოვა კანდელაკი მრავალი წელია ხანჯლებს და ძველებურ იარაღს აგროვებს. სურვილი აქვს ამ უნიკალური კოლექციით გინესის მსოფლიო რეკორდების წიგნში შევიდეს. ხანჯლებით მეტი მაქვს ჩვენ ეროვნულ მუზეუმს. ნაწილი ინახება ქარვასლის საცავში. ნაწილი ღია სისქეშ მუზეუმში. ნაწილი კიდე სარესტავრაციო ჩაბარებული აქვს. ღირსების ორდენის კავალერ საპატიო პროფესორსა და საქართველოს საპატიო მოქალაქეს რამდენიმე თვის წინ ამერიკაში უჩვეულო წერილი გადასცეს. მომივიდა წერილი 4 ივნისიდან წარწმეული მაქვს ქართული მოქალაქეო. არ ვიცოდი რომ უნდა დამეწერა. წერილი უნდა დამეწერა. რომ საქართველოს მოქალაქეობაზე უარს ვამბობ. ეგ ნიშნავს ფაქტიურად სამშობლოზე უარს ვამბობ. ეგ პირველი ეტაპი. მერე 6 თვის შემდეგ უნდა მეთხოვა ისევ დამიბრუნოთ ის. ნუ გრას ნიშნავს ხაფანგია თუ რა. მოქალაქეობა დაკარგული საქართველოს საპატიო მოქალაქე ორი თვია თბილისშია. როგორც ამბობს კანონი 4 თვე კიდევ აძლევს სამშობლოში დარჩენის უფლებას. ასეთ იყო დღის მთავარი საინფორმაციო გამოშვება. მე ზუსტად 1 დღით ხვალამდე გემშტოვით. ნახვამდის.